ბავშვობა დავდიოდი კინოში, რა თქმა უნდა. და იყო ერთი ძალიან კეთილი ქალბატონი ელენა, რომელიც ყიდდა მამალოებს. დღემდე მახსოვს მისი ნაჭრის ჩანდა, ეგ რო ჩამოკიდებდა ხოლმე და ყიდულობდით მე ამ მამალოებს და მიქონდა კინოში. ყველას ახსოვს. მიხსენებთ ხოლმე Facebook-ის კომენტარებში ძალიან ხშირად. ზოგადად კულტურა ახდენს ძალიან დიდ გავლენას ადამიანზე, როგორ ცნობიერების ამაღლებაში. რაც შეეხება ამ კინოს, ეს კინო ჩვენი მეხსიერება, მთელი ბავშვობის მეხსიერება. იყო ძალიან დიდი ტკივილი ამ კინოთეატრის საკმაოდ დარბაზად, ესე ვთქვათ, სარიტუალოდ, რაღაც დარბაზად გადაკეთება. დავიბადე თბილისში, მაგრამ გავიზარდე რაჭაში. აქ დავამთავრე სკოლა, უნივერსიტეტის შემდეგ 2003 წელს დავბრუნდი, რომ გითხრათ, რომ არ ვნანობდი დაბრუნებას, არის პერიოდები, როდესაც ეხაც ვნანობ. არის საკმაოდ ინერტული რეგიონი, მოსახლეობისგან იცლება, ძალიან მაღალია, ყველაზე მაღალია მიგრაცია საქართველოში, თუ შევადარებთ სხვა რეგიონებს და ამიტომ ძალიან ძნელია აქ, ძალიან რთულია აქ ცხოვრება. აი ყველაზე დიდი პრობლემა რაც არის ჩვენთვის ეს არის სოციალიზაციის პრობლემა, ყველა ჩაფლულია თავის პრობლემებში. არ არის ობიექტები, სადაც შეიძლება ადამიანი, თქვათ, გაერთოს, იგივე თეატრი, კინო. არსებობს სტიქიური ნაგავსაყრელები, თითქმის ყველა სოფლის ხევში, მიუხედავად იმისა, რომ ყველა სოფელში დგას უკვე ნაგვის ურნები და ხდება ნაგავის გატანა, მაინც ხდება ხევების დაბინძურება. ასევე არსებობს ძალიან დიდი პრობლემა კანალიზაციის, ეს ქალაქშიც არის ჯერჯერობით შემოგვარებული და სოფლებში მით უმეტეს. ძალიან ხშირად არის მიწისძვრები. და ისედაც მიგრაციის დონე ვიცით რომ ძალიან მაღალია რაჭაში და კიდევ ამ შიშების დამატება აღარ ჭირდება. ჩემი აზრით ესებთან მიმართებაში არის ის რომ უნდა მოხდეს ორივე მხრიდან სპეციალისტების დასხდომა და ამ პრობლემებზე საუბარი, რა თქმა უნდა და ეკონომიკური გათვლები, რაც მთავარია. მე ვფიქრობ, ჩემი აზრია ეს რომ კურორტების განვითარება ბევრად მეტ სარგებელს მოუტანს ის ადგილობრივ მოსახლეობას, ვიდრე ჰესიდან შემოსული შემოსავალი. ეს ყველაფერი მოსაგვარებელია. და მომავალი თაობა ამ პრობლემებს უკეთესად გადაწყვეტს ვიდრე ჩვენ, მაგრამ ჩვენ რაღაცნაირად უნდა საფუძველი შევქმნათ ამისთვის. ჩვენს რეგიონში არის ძალიან მცირე კონტინგენტიანი სკოლები. შესაძლებელია 5 ბავშვი იყოს სკოლაში ან რაღაც 10, მაგრამ ისინი გარემოსდაცვით აქტივობებს აუცილებლად ატარებენ და ძალიან კარგია ამ მხრივ, რომ ჯერ მათ ცნობიერებაში შედის უკვე ეს, რაც ჩვენს ბავშვობაში ძალიან ნაკლებად იყო და არ ვაცნობიერებდით ამ პრობლემებს. ეხლა ბევრად ამაღლებული აქვს ცნობიერება ბავშვებს ამ მიმართულებით და ეს პროექტი ვფიქრობ, განსაკუთრებულ როლს ითამაშებს არა მარტო მომავალი თაობის, არამედ ისინი ზეგავლენას აუცილებლად მოახდენენ უფროს თაობაზე, ვინც ნაკლებად არის გაცნობიერებული ამ თემაში.